რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. Sando, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. Დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. Გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. Თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. Საინფორმაციო მხარდამჭერი, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. Ჩვენ ამშვიდობისა თქვენ უსმენთ რადიო იმედს და ეს არის გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. Მე გადაცემის წამყვანი თეიკო ანჯაფარიძე ვარ და კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. Ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ერთ-ერთ არჩევით საგანზე, გულისხმობ ქიმიის გამოცდას, სიახლეები, ცვლილებები, გამოწვევები, დარჩით ჩვენთან და გაიგეთ ყველაფერი ამ გამოცდის შესახებ, წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის მთავარ სტუმარს, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ქიმიის ჯგუფის ხელმძღვანელს ბატონ გიახატისაშვილს და დღეს ჩვენ გადაცემაში ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვან თემას შევეხებით და სატელეფონო ჩართვით ოდნავ მოგვიანებით შემოგვიერთდებიან სპორტის უნივერსიტეტის წარმომადგენლები. Bătăun Gia, mungesalmăbit, Didi Madloba, studiași mobzainăbisatvis. Mungesalmăbit, mungesalmăbit, ce înseamnă abiturientep, școala suisăța interesep, se sakitri, vins potențiurat chimis, camustis, ceamba rebelia, dar zatvorul pasuhot, că ești și Bătăun Gia, David, hot camusașiobi, camustebi, raime si ahle homarșevi, da programa și raunda ca itualistin on musavlevma, romeli clasist, tot na moet hove pa matmat, princip și tradiții uli kitvabi, mera kitvabi, romul se spasuhi, alba țalia na interesa psicolis musavlevs. Bratia, hebo camusașiobi, camustebi, programa, programa cel sarșet sulva, ținat lepsi ohom, sirio de insulebebi, mera cel s-a absolut rot, utsulevat ca dmovida, is programa romeliț. Șarșanul codat, roste bine, scuze, am o cărnă în ulița. Sulile ba, teba, holme, ozli urat, titon, davale bata baza și. Ozli urat, ținat lis, ședegebis, analize, teba, zalia, datul de biti, rad helsuț obsimit, imasrum, davale bata baza, uprudai, hoțo, supruzusti, parametre, bidat, gindes, titoului, davale bistuist, tu davale basrami, problema aux. Ancau gebaria baușistui sa an vera pasep satana dut, am dau alebis corecția hteba, da, sa ce rog, condiție, da, nu mi-e. Da, ai să-ți analizezi, ori ați făcut pe trișem de calbat. Sunt aflam în dinariu, dau alebis bazis revizia, am cut hit, ahali analizezi și de gebis Mihail Hteba, dau alebis casul. Bătăun Gia, შესაძლებელია თუ არა, რომ ამ ანალიზის შემდეგ შეიცვალოს სირთულე, ან გამარტივდეს, ან გართულდეს დავალებები კონკრეტული, თუ აი მაინც რა არის მთავარი მიზანი? Ამ დროს სირთულე ზუსტდება სწორედ, დავალების სირთულე ზუსტდება და ალბათ იციან ჩვენმა მოსწავლეებმა, რომ თვითონ ეს გამოსაშვები გამოსდა სხვანაირ რეჟიმში ტარდება აქ. Titon programa, Katis programa, individual rot, urchips, gamusat dels, davaleb, sirtulis, mihedu, tot, tu sașuolo sirtulis, kithops, ver pasuhops, mașinu pro marti websat, tista pirikit, tu kargat pasuhops, mașinu pro urtuleps, da urtuleps, ro, nahos, ra, sirtulis, ra, donis de gadis, da, șesa, bamisa, tamisem de hteba, șefa se vada, nișnis dacere. Amitom, zalian, nișnelovanieru, davaleb, bis sirtule, bis zustatihos gazomir. Dia. Da, radganat holzli urat, am deni musavle munatil de obsam gamustași, sakmaut mahali se izustit hteba hurme, sirtul istatke. Bătăun Gia, tu ai nahsenet rom programul cu care am avut nevoie, da programis ca să ne pase uliat scolis mustavleps, identul rituală, este programa cu ala sa jaros scolis mustavleps, a tuis gulis mop ca să scoape pas cartul în omanda, ala cartul în omas colegi, ori să scoape omanda. Imis gamurum, ala cartul în ara cartul e novan scolepsi programa განსხვავებული არ არის, მაგრამ განსხვავებული ის არის, რომ არა ქართული ენოვნები მე-12 კლასში ამთავრებენ ქიმიის სწავლას და ქართული ენოვნები კი მე-11-ში. შესაბამისად ისინი სხვადასხვა დროს აბარებენ გამოცდას, თორემ პროგრამაც და თვითონ დავალებების ტიპები, სირთულეები და ასე შემდეგ იდენტურია ორივესთვის. Ბატონ Gia, რომელი კლასის ცოდნა მოეთხოვებათ სკოლის მოსწავლეებს, ანუ პროგრამის მიხედვით? პროგრამაში არის მთლიანად ქიმიის მთელი კურსის საკითხები გათვალისწინებული, ანუ დაწყებული, თქვათ, ქართული ენოვნებისთვის მე-9 კლასიდან, დამთავრებული მე-11 კლასი.
Ki rasakveruelia, ერთი წელი ამათ აქვთ დრო იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ კარგად გადაიმეორონ და ის ხარვეზე გამოასწორონ, რომ საერთოდ ზღვარი ძალიან დაბალია და თუ ვერ გადალახა, ეს ფაქტიურად მიუთითებს იმაზე, რომ მან არაფერი არ იცის და ამიტომ მოუწევს იმ ერთი წლის განმავლობაში უკვე გაისარჯოს და შესაბამისად იმდენი ისწავლოს, რომ ზღვის გადალახვა არ გაუჭირდეს. Minimalur tsotnaze aris atsot. Minimalur tsotnaze rasakveruelia. Rame informatsias khom ar davomatebdit, gamosashob davomatebdit, gamosashob gamosebtan dakavshirebit da shemdgom uke gadavidet ertian eronul gamotsebze. A, dasamatebeli titkos araferia, ertaderti qolas zarmatebos usubebt. Batonkia, rat shekheba ertian eronul gamotsebs, minda kidev ertkhol shevakhseno chven smenelebs, rom registratsia ertian eronuli gamotsebisatvis gzeldeba, registratsiis ziritat etapze, romeli 9 februals daiqo da 15 martis 18 saatamde gagzeldeba, abiturientas piradi monatsemebis shetana sagamosto khalakis archeva da chasabarebeli sagnebis mititeba sheezreba, chemdgom etapze abiturienti vegar shetsvlis sagamosto khalaks, tumsa 1 ivnisamde sheezreba mititebuli archeviti sagnisa an საგამოსო ინის შეცვლა. ასე რომ საკმაოდ დიდი დრო აქვთ აბიტურიენტებს არჩევანის გასაკეთებლად. რა შემთხვევაში ურჩევთ აპლიკანტს, რომ არჩევანი ქიმიის გამოსცაზე შეაჩეროს? Ну, საერთოდ მომზადების პროცესში თვითონვე ხდებიან ხოლმე აბიტურიენტები, მათ შეუძლიათ თუ არა ვთქვათ ამა თუ იმ საგნის ჩაბარება, იგივე ვთქვათ ქიმიის ჩაბარება. Meore stru gamsazgvreli aris fakulteti da im fakultetis motkhovnebi, sadats isini apireben chabarebas. Da tu vtkhat aris et shemtkhova rom mat archevani aqt kimia chabaron vtkhat geografia, biologia da shemdeg. Mashin mat urchevdi rom ro taviant tavi gamotsadon kimiashi. Amis gamotsdis sashualeba mat eknebat. Albat martis bolos chesaidze abiturientat khardajeris programit ikneba qola saganshi gamokveqnebuli testebi tu isini monatsilobas miigeben am programashi mashin am proektshi mashin mat sakhshi postit gaegzavnebat pasxebis purtslebi rulesats unda upasokhon anu gamostis imitatsia moxteba da shemdeg es pasxebis purtslebi gasordeba kvalifitsiuri gamsorevlebis mier shepasteba kulebit და აბიტურიენტი მიიღებს ასეთი სახის პასუხს, რომ მას რომ ჩაებარებინა მოცემული ფაკულტეტზე, მოხდებოდა თუ არ მოხდებოდა, აი შედარდება შარშანდელ შედეგებს. აი ამის შემდეგ მათ ასე თუ ისე წარმოდგენა შეექმნებათ საკუთარ შესაძლებლობებზე და შეძლებენ, რომ თქვათ, არჩევანი შეცვალონ ან ქიმიის სასარგებლოდ, ან საწინააღმდეგოდ. საჩეუდიათ ნახონ დეტალური ინფორმაცია, სად გაეცნონ აი ამ პროექტის შესახებ. გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე იქნება ეს ინფორმაცია და თუ არ ცდები, მარტის ბოლოს უნდა იყოს უკვე. ბატონკია, ცნობილია, რომ 2016 წელს გამოცდები ნაწილობრივ ელექტრონული ფორმატით ჩატარდება. ფორმატის ცვლილებამ რაიმე ტიპის ცვლილება ხომ არ გამოიწვია თავად ქიმიის გამოცდაში? შეიცვალა თუ არა ტესტის სტრუქტურა? Ну, тестис арт структура და арт, თქვათ, ფორმატი არ შეიცვლება. Ано, როგორც იყო, თქვათ, ღიაბოლოიან დავალებები, დახრულბოლოიან დავალებები, სადაც 4 არჩევითიდან 1 უნდა შემოხაზოს. ერთ-ერთი ცვლილება ის არის, რომ ისინი ეკრანზე ნახა წაიკითხავენ ტექსტს. ამას ჩვენ შესაძლებლობა მოგცა, რომ უფრო, ასე ვთქვათ, კარგად გაგვეფერადებინა, ასე ვთქვათ, ტექსტი. Ik იქნება უკვე შეხვდებათ უფრო მეტი სურათები, რომლებიც თქვათ ქიმიურ რეაქციებს ასახავენ და რა ვიცი, უფრო ილუსტრაციები იქნება. უფრო მეტად ილუსტრირებული იქნება და უფრო ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს უფრო დაეხმარებათ მათ თვითონ დავალებების ამოხსნაში და რაღაც ფსიქოლოგიურადაც უფრო გაუადვილებს იმ
Da, și am dăgăm aris holme, tot chmete, tot chmete, kitwa, mria boloieni, s-a dat supe, abiturient, ba, unda, da, zeros, pasuhi, pasuhi, bis purcelze, am s-a tis, cam cum sunt la gilze, special urcearciu epsi, mic și disuke, am s-a nebizamoh sna reacție, bistera, porbule, bistera, da, s-a șemt. Patronia minimaluri kula, da, maximaluri kula, ta rautera, da, s-a șemt. Am s-a dat chmete, kuliani, da, chrameti kula, tu mi-o abiturient, ba, bas minimaluri zval, gada, va kula, te tu. Patronia sam s-a hotat, ha, gata, ce mașini, reclami strua, sa reclama, ce rișem, da, ce nisau da, brunta, pit, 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 გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. Brundebit პირდაპირ ეთერში, თქვენ უსმენთ რადიო იმედს და ეს არის გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. Გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ ქიმიის გამოცდაზე და ამ თემაზე საუბარს აუცილებლად გავაგრძელებთ და შევეხებით კიდევ გადაცემის მეორე ნაწილში. Თუმცა ახლა გვექნება სატელეფონო ჩართვა სპორტის უნივერსიტეტიდან და ჩვენ კითხვებს უპასუხებს სპორტის უნივერსიტეტის რექტორი ბატონი ჯემალ ზაგანია. Მოგესალმებით ბატონო ჯემალ. გამარჯობათ. Pătă, Gemal, mnișnolovani țurile bășevita, sau bări ახალ programaze, ეს არის ფიზიკური აღზრდისა და სპორტის მასწავლებლისათვის განკუთვნილი პროგრამები, რატომ დადგა დღის ეს რიგში ამ პროგრამის ამოქმედება? Diah, ისეთი ცვლილებები არ ყოფილა, ჩვენ უბრალოდ გავიარეთ აკრედიტაცია და ავტორიზაცია ფიზიკური აღზრდის მასწავლებლის მოსამზადებლად. Ეს განაპირობა იმან, რომ საქართველოს ზოგად საგანმანათლებლო სკოლებში კატასტროფული მდგომარეობა გახდა სპეციალისტების მხრივ, ანუ 4200 მასწავლებლებთან, რომელთაც მიხავს ფიზიკური აღზრდის გაკვეთილი, 3300 არ აქვს სპეციალური უმაღლესი განათლება. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი მომავალი თაობა არაპროფესიონალების ხელშია და თუ არაპროფესიონალებმა წაიყვანეს ფიზიკური აღზრდის გაკვეთილები, გასაგებია, რომ ის განვითარება, რომელიც ჩვენ გვინდა მივიღოთ, ვერ იქნება მიღებული, რამეთუ მათ არა აქვს ისეთი განათლება, რომ სწორად გაიგო რა არის განვითარება, რომელ ასაკში რა არის ფიზიკური მომზადება, რა არის ძალის განვითარება, სისწრაფის განვითარება, გამძლეობის სხვადასხვაგან. კარგად მოგეხსენებათ, თუ ადამიანი ფიზიკურად არ არის განვითარებული, ის რა თქმა უნდა ისე ვერ იქნება გონებრივადაც განვითარებული, რომ სხვა საგნებშიაც იყოს მომზადებული და მაღალი შედეგები ჰქონდეს. ბატონგურა, მელოდებით თუ არა, რომ ინტერესი იქნება აი ამ პროგრამის მიმართ და წელს რამდენ ადგილზე გაქვთ გამოცხადებული მიღება? დიახ, ახლა იმედი თუ არ გვექნებოდა, საერთოდ არ გავაკეთებდით განაცხად ამის ირგვლივ, მაგრამ მეორე არის ისიც, ნებისმიერ საქმეს მოტივაცია ჭირდება პირველ რიგში და თუ მოტივაცია არ ექნა ადამიანს, რომ დაამთავროს, შემდეგ რა ექნება მას, ან დაუშვათ ექნება სამსახური, რა ანაზღაურება ექნება. დღეისათვის ფიზიკური აღზრდის მასწავლებელს ყველაზე დაბალი ანაზღაურება აქვს ქვეყანაში და აი ეს გამოსასწორებელი იქნება, რა თქმა უნდა. მაგრამ ის, რომ ჩვენ გამოაცხადეთ აი ამ ეტაპზე მიღება, ჩვენ გამოაცხადეთ ასკაზე მიღება, გვაძლევს იმის იმედს, რომ ალბათ მოვლენ, რადგან ეს სპეციალობა ჩვენი უნივერსიტეტი წელს უკვე 78 წელსაც ხდება მისი დაარსებიდა და ყოველთვის იყო და ყოველთვის 200-300 კაცი აცხადებდა პრეტენზიას, რომ მიიღო აი ამ მიმართულებით განათლება. ბატონ გია, კიდევ რა პროგრამებზე გაქვთ გამოცხადებული მიღება და რამდენი აბიტურიენტის მიღებას გეგმავთ? ასევე თქვენთან სწავლის გაგრძელების მსურველებმა უნდა გაიარონ შიდა ტური და საინტერესოა, ყველა პროგრამას ეხება თუ არა ეს რეგულაცია? კი ბატონო, ესე გარდა მასწავლებლისა, ჩვენთან არის მსმელთა ფაკულტეტი, სადაც ვიღებთ ყველა სპორტის სახეში, რაც კი არის საქართველოში დანერგილი აბიტურიენტებს და მომისერიო დაამთავრებენ სპორტის უნივერსიტეტს, მიენიჭებათ მწვრთნელის კვალიფიკაცია და მესამე ფაკულტეტი გახლავთ ფიზიკური მედიცინა და რეაბილიტაცია. ესენი იქნებიან როგორც სპეციალისტები ამ დარგის, ისე აი ესენი დაეხმარებიან ნაკრებ გუნდებს ტრამამდელ, პოსტტრამულ აღდგენების დროს
sportsmenებს და ყველა ასაკის ადამიანებს რეაბილიტაციის პროცესში. ჩვენი კოდი როიცოდეთ არის 186, ამ ეს 186 გახლავთ სპორტის უნივერსიტეტის კოდი და 186-01 არის სპორტის ფაკულტეტი, 186-02 ეს გახლავთ. ბატონკურამ შიდა ტურების გამართვა როდის იგეგმება? დიახ, შიდა ტურები გამართება სანამ დაიწყება ეროვნული გამოცდები, ჯერ მოსწავლეები გადის, აბიტურიენტები გადიან რეგისტრაციას ეროვნულ ცენტრში 15 მარტამდე აქვთ მათ რეგისტრაციის გავლის საშუალება, შემდეგ ისინი გაევლიან ჩვენთან რეგისტრაციას და ამ რეგისტრაციის შემდეგ ივნისის პირველ ნახევარში ექნებათ შიდა ტურის გამოცდები. ეს გამოცდები გახლავთ სამივე ფაკულტეტისათვის, ნორმატივები არის 4 და ეს ნორმატივი გახლავთ სირბილი 100 მეტრზე, 1000 მეტრზე, გოგონებისათვის 500-ზე, ღერძზე მიზიზა და ადგილიდან სიგრძეზე ხტომი. ეს 100 ქულიანია, 4-ვე გამოცდა, თითოში არის მაქსიმალური 25 და თუ აი ამ 4, ანუ 100-დან მოაგროვებენ 30 ქულას, ისინი მიდიან ეროვნულ გამოცდას, სადაც იქაც უნდა გადალახონ მინიმალური კომპეტენციის ზღვარი და გახდებიან ფიზიკური აღზრდისა და სპორტის სასწავლო უნივერსიტეტის სტუდენტები. ძალიან დიდი გამოცხადებული გვაქვს 375 ადგილზე. და რამდენი სტუდენტი იღებს ახლა განათლება სპორტის უნივერსიტეტში? ესეც გვითხარით, ეს ინფორმაციაც მოგვაწოდეთ და დაგებში. 97 კაცია და ფიქრობ ახლა ალბათ 300-350 კაცი მაინც მოვა. ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავი ინფორმაციის მოწოდებისათვის. შევახსენებ ჩვენს მენელებს, რომ სატელეფონო ხაზზე იყო სპორტის უნივერსიტეტის რექტორი ჯემალ ზაგანია. უბრუნდებით ჩვენი გადაცემის მთავარ თემას და უბრუნდებით ჩვენ სტუმარს, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ქიმიის ჯგუფის ხელმძღვანელ ბატონ გიახატისაშვილს. ბატონგია, ჩვენ საუბრობდით, დავიწყეთ ჩვენი საუბარი, შევწყვიტეთ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე. საუბრობდით ნაწილობრივ ელექტრონულ ფორმატზე, თუ ხო თუ არა რაიმე ტიპის ცვლილება და თქვენ აღნიშნეთ, რომ იქნება უფრო მეტი ილუსტრაცია, ხო დამატებითი ცვლილებები თქვენსაგანში არ იგეგმება, თუ არის კიდევ თქვათ რომელიმე დავალებაში რამე ისეთი მნიშვნელოვანი დეტალი ხო არ არის, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს აბიტურიენტმა? იმის გამო რომ ეს ახალია მაინც და შეიძლება რაღაცა რო არ იმცხოვოთ, ამიტომ წელს არანაირ სხვა ცვლილებას აღგეგმოთ. მომავალში ჩვენ შეიძლება საშუალება მოგვეცეს იმის, რომ როგორ ვთქვათ, რომელიმე დავალება ვაჩვენოთ ანიმაციით ან ვიდეო რგოლით. დიახ. საინტერესო ქიმიური რეაქცია იყოს ვიდეო რგოლზე. მედიოდეს ამ დავალების რო გამოვა და ვთქვათ, ამის შესახებ იყოს დასმული კითხვა, მაგრამ ნუ ამ ასეთი მატიპის დავალებებმა ჯერ უნდა აპრობაცია გაიარონ, დავწმუნდეთ, რომ ეს ნამდვილად იმუშავებს და შემდეგ წელს იქნება ჩვეულებრივი განსხვავება მხოლოდ იმაში, რომ ქაღალდის ნაცვლად ეს წაიკითხავენ ეკრანზე. ოღონდ ჩვენ პას დახმარებას ამბულები და ცხრილები გვქონდა ხოლმე ტესტის ბუკლეტის ბოლო გვერდზე. ამაზე ბევრი ვიფიქრეთ, რომ შეიძლებოდა ეკრანზე ამოსულიყო ეს, როდესაც აბიტურიენტს დაჭირდებოდა, მაგრამ ამჯობინეთ, რომ უფრო მოხერხებული იქნება მათთვის, თუ დაურიგდებათ დაბეჭდილი სახით. ისე დაურიგდებათ. ანუ დამხმარე მასალა მათ დაურიგდებათ ფურცლებზე დაბეჭდილი სახით. და რა დამხმარე მასალა იქნება? ჩამონათვალე, რომ გავაკეთე. როგორც ყოველთვის, ეს არის ხოლმე ელემენტა პერიოდული სისტემა, ეს არის ხოლმე ხსნადობის ცხრილი და მეტალთა ძაბის ელექტროქიმიური ცხრილი. ბატონკია, საგანგებოდ არის აღნიშნული ინსტრუქციაში, რომ აპლიკანტებმა უნდა იმყოფინონ პასუხების ფურცელზე პასუხისათვის განკუთვნილი ადგილი. რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი ტიპის დეტალების დაცვა? ალბათ ეს უკვე შემდგომ ეტაპს, საბოლოო ეთქარად საბოლოო ეტაპს შეეხება, ნაშრომების გასწორებასთან კავშირში არის ეს, მაგრამ ესე ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია იქნება აპლიკანტებისათვის უშუალოდ საგამოცდო პროცესზე, რაზე გაამახვილონ განსაკუთრებით ყურადღება. Ну, ესე იგი, როდესაც ისინი დაიწყებენ უკვე შავი სამუშაო ფურცლებიდან გადათეთრებას, იქ მოუწევთ 30 დავალებაზე უბრალოდ ჯვრის დასმა იმ უჯრაში, რომელიც პასუხსაც თვლიან სწორედ. ეს აქ შეცდომის დაშვება გამორიცხულია, არ უნდა დაუშვან შეცდომა, იმიტომ რომ ამას აღარაფერი აღარ ეშველა. რაც შეეხება იმას, რომ თუ თქვათ მათ შეეშალათ და სხვა დავალების ჩარჩოში სხვა დავალების პასუხი დაწერეს, მაშინ თუ იმის დრო დარჩებათ გამოცდის სრულობის დროს, რომ გამოცვალონ პასუხების ფურცელი და სწორად ადგილას ჩაწერონ, უკეთესია. თუმცა
Am შემთხვევაში არასდროს საბიტურიენტის ნაშრომში მე არ იკარგება და გასწორება ხდება უკვე არა ელექტრონული სახით, არამედ ამოქაღალდებულ, ანუ ამობეჭდილ ნაშრომზე. ისე რომ ამას რომ ვთქვათ, გადამწყვეტი პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. თუმცა გასაკვირველია ჩვენთვისაც, გამსვლელებისთვისაც სასურველია, რომ ყველა დავალების პასუხი იყოს სწორედ იმ ჩარჩოში ჩაწერილი, რომელიც ამის არის განკუთვნილი. ხშირად ამბობენ ხოლმე ჩვენი სტუმრები, რომ ერთ-ერთი შეცდომა, რომელსაც აბიტურიენტები უშვებენ გამოცდაზე, არის ის, რომ ისინი არ ეცნობიან დავალების ინსტრუქციას. Tu თუ კი არ იქრამე ინსტრუქციას საჭირო, თითოეულ დავალებას ქვემოთ გამოყოფილად განსხვავებული ზომის და ფერის შრიფტით მიეწეროს, თქვა წითელი შრიფტით, რომ ამ დავალებაში აუცილებლად უნდა აჩვენოთ ამოხსნის გზა. ეს გვაქვს ხოლმე ხშირად და ეხლა სადაც საჭირო იქნება, ამას ყველა იმ დავალების ქვეშ გაუმეორებთ. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამოხსნის გზა ზუსტად იყოს ნაჩვენები. გასაკვირველია, იმიტომ რომ თუ თქვა მარტო პასუხი წერია, საერთოდ არ ფასდება. მე რე თუ პასუხი სწორია, მიუხედავად იმისა, თუ მხოლოდ პასუხის წერია და გამოხსნის გზა არ არის ნაჩვენები, მაშინ ის ნული ქულით ფასდება. აბიტურიენტებისთვის სასარგებლოა ამ ამოხსნის გზის ჩვენება, იმიტომაც რომ შეიძლება მან დაუშვას რაიმე მექანიკური შეცდომა და შემდგომში, როდესაც გამსვლელი ხედავს, რომ ეს შეცდომაა დაშვებული და ამან გამოიწვია არასწორი პასუხის მიღება, იმ სწორ ფრაგმენტები მაინც შეფასდება გარკვეული ქულებით და ის სწორად გამოყვანილი ნაწილი, რაც არის, ის არ დაიკარგე. ბატონკი, ხომ არ არის რომელიმე დავალება, რომლის ინსტრუქციასაც განსაკუთრებით გინდათ, რომ მიაქციონ ყურადღება აბიტურიენტებმა? კი, ამას ყოველწლიურად უმეორებთ ხოლმე, თვითონ ტესტშიც დაინახავენ, რომ როდესაც აქვთ ქიმიური რეაქციის ტოლობა დასაწერი, აუცილებლად უნდა წარმოადგინონ გათანაბრებული სახით. და როდესაც ეს გამოთვლითი ამოცანებია, იქაც უნდა აჩვენონ ხოლმე გამოთვლის გზა. არ არის აუცილებელი დეტალური გზის ჩვენება, საკმარისი არის რაღაცა მოკლე სქემატურად იყოს ეს ნაჩვენები. წინა წლის თქვენ ახსენეთ გამოსაშვებ გამოსებთან დაკავშირებით და ალბათ ერთიან ეროვნულ გამოსებთანაც იგივე პრინციპით მოქმედებთ, ერთგვარი ანალიზი შეჯამება ხდება თქვენი მხრიდანაც. აი წინა წელს 2015 წლის გამოსებს როგორ შეაჯამებდით, როგორი შედეგი აჩვენეს აბიტურიენტებმა? ზოგადად ბოლო რამდენიმე წელია, 3-4 წელია, აბიტურიენტების რაოდენობა არის ხოლმე 1500-მდე. დია. შარშან, ანუ 2015 წლის გამოცდაზე სკოლის გადალახვა მოახერხა აბიტურიენტების 85%-მა, რაც შეიძლება ითქვას, რომ რეკორდული მაჩვენებელი იყო ჩვენთვის. ადრე ასეთი შედეგი არ იყო, უფრო ნაკლები იყო ხოლმე სხვა გადალახვათა რაოდენობა. Ну, ფიქრობთ, რომ ეს, ჩვენ ფიქრობთ, რომ ტესტის სირთულე მაინც და მაინც არ შეცვლილა და ეს გამოიწვია ალბათ იმან, რომ ცოტა უფრო უკეთესად მოემზადდნენ აბიტურიენტები. ამისათვის მათ ჩვენ ყოველთვის ურჩევთ ხოლმე, რომ ისარგებლონ იმ წინა წლის ტესტებით, რომელსაც ჩვენ ყოველთვის ვაქვეყნებთ. ვაქვეყნებთ ხოლმე შეფასების სქემებსაც სწორი პასუხებთან ერთად და ფიქრობთ, რომ ეს მათ წელსაც დაეხმარებათ იმაში, რომ უკეთესად მოემზადონ ამოსტებისათვის. ბატონკია, წლიდან წლამდე თქვენ ახსენეთ, რომ არის 1500 დაახლოებით 1500-მდე აბიტურიენტი ირჩევს ქიმიას ჩასაბარებლად. როგორ ფიქრობთ, ეს რიცხვი, ანუ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში 1500 ესე სტაბილურად არის შენარჩუნებული? ელოდებით თუ არა 2016 წელში ეს რიცხვი შესაძლოა გაიზარდოს? არ ველოდებით, იმიტომ რომ რო გადავხედეთ მისაღები ადგილები, იმ ადგილების რაოდენობა, სადაც ქიმიის ჩაბარებას ითხოვენ, დაახლოებით იგივეა. შესაბამისად ფიქრობთ, რომ დიდად არ შეიცვლება ეს. თავად უმაღლესი სასწავლებლებიც არჩევენ ქიმიას, არა მხოლოდ აბიტურიენტები, არამედ უმაღლესი სასწავლებლები. შეზღუდული რაოდენობით არის ხოლმე ეს ადგილების არჩევანი და ეს აბიტურიენტების მსურველების რაოდენობაც შესაბამისია ხოლმე, კორელაციაა მათ შორის და ის კორელაცია ნარჩუნდება წლიდან წლამდე.
ერთგვარი შიშიც არსებობს, არსებობს ქიმიის, ზოგადად საბუნების მეტყოლო საგნების. კი, ზოგადად საბუნების მეტყოლო საგნების სწავლა ცოტა უფრო უჭირთ ქიმიის განსაკუთრებით და ფიზიკის, ალბათ მაგაზე უფრო ფიზიკის სპეციალისტების საუბრები. Ну, а мис мизезებზე ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ჩემის აზრით ის არის, რომ ქიმია მარტო ფორმულები და სიმბოლოები ასოცირდება ხოლმე, როდესაც ქიმია სიტყვას ახსენებენ და მარტო ასეთი ფორმულების და სიმბოლოების ენა იმ ფონის გარეშე, რომელიც ქიმიას თან ახლავს და ეს არის ქიმიური ექსპერიმენტები, რომლებიც ძალიან სახალისოა, ძალიან თვალწარმტაცია და სწორედ ეს იწვევს ქიმიით დაინტერესებას. Ну, სამწუხაროდ დღეს სკოლებს არ აქვთ საშუალება გაკვეთილებზე ქიმიური ექსპერიმენტები აჩვენონ და შესაბამისად ქიმიის მიმართ ინტერესი ისეთი არ არის, როგორც უნდა იყოს. Ანუ მხოლოდ თეორიული ცოდნით. მხოლოდ თეორიული ცოდნა მოითხოვება და ეს საკმაოდ მოსაწყენი მეცნიერება ხდება მხოლოდ თეორიულ ქიმიას. ბატონო გია, დიდი მადლობა ამომწურავი პასუხებისათვის და იმედი მაქვს, რომ გაიზრდება ინტერესი თქვენი საგნის მიმართ და ფორმულებისა და სიმბოლოების ენა კიდევ უფრო მეტი არამხოლოდ აბიტურიენტისათვის გახდება გასაგები. გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე. ეს იყო გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. მადლობთ ეს გემშვიდობებით. რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. Sando, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი.